აი გიორგი თავარდგილაძე საუბრობს ამას. ვინა გიორგი თავარდგილაძე? გიორგი თავარდგილაძე არის ყველაზე მაგარი რეჟისორი მსოფლიოში, გაუშვება. ვინ შეიძლება ჩაანაცვლოს დავით დოიაშვილი დღეს ქოც ხროვიდან? ვერავინ, გამორიცხულია, იმიტომ რომ დღეს ვინც ქართულ ოცნებას ან რუსულ რეჟიმს უჭერს მხარს, ის ვერ იქნება ხელოვანი. ეს შეიძლება იყოს ხელოსანი, ის ვერ იქნება. Oh shit. #deep. ანუ ამ ტიპზე კიდე ერთხელ უნდა მოვყვე წინა გადაცემაში. კი, წინა გადაცემაში, ერთ-ერთ წინა გადაცემაში მოვყვები. კი, ქუჩაში შემხვდა. ანუ ერთხელ ქუჩაში შემხვდა მთელი ეს ბოიკოტის სასტავი. ესენი. ეს კინოცენტრო ბოიკოტს. კინოცენტრო ბოიკოტი, ანუ ეგ კინოცენტრში მე ახალი მისული ვარ, ბოიკოტი ახალი დაწყებული, ესენი შემხვდნენ რა, მოდის ეს შანტრაპა და ამას არ ვიცნობ. ანუ ვიცი ამ რა ქვია, მედია ისტერიებინა. მოვიდა ეს რა და მეო არცო უზრდელი წინადადებებით გამოვირჩევიო, არაფერიო უზრდელური არ მithქვამსო, არასოდესო, არავის მისამართითო, მე უბრალოდ კინო მიყვარსო. და ერთადერთი მინდაო, რომ უბრალოდ გავერკვეო რა ხდებაო და დაგელაპარაკო. მერე? მეთქი გაგახარებს, გაგახარებს მეთქი ღმერთ ხვალ აცააძე, მოდი მეთქი კინოცენტრში და დავილაპარაკო. როგორც შენ არ მოსულხარ აცააძე კინოცენტრში მეორე დღეს ისე არ მოსულ. შენ სადისტი ხარ, იმიტომ აცააძე არ შეიძლება ხელოვანის დაბარება. ხო. ხელოვანს აქვს ბუა ხელოვანი.